ხარიბე იტოს გაყრები მინაჩვენი მოწრემილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გზელი უბაში ჩუბის თავი მეზობლების მოპები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში იმარა რეზიგი აბდალი არ მოვყვა? სადა ამდენი ყანი მარაც ხანაირი არსება. არც ფრინველებში რო არ წერია და არც ხოველებში. ვაი ეს გაქცევის გეგმა არ ჩაგვიშალოს თუ არა მაგის თავს ვერ გამამწიწკნის კაციშვილი ხელებიდან და კბილებიდან. ჩუმად შეუჯიშო კვატო შენ. რას ხრიგინობ ძველი მაცივარი? უიმე მაცივარი დამრჩა? რა მაცივარი შეუპატრონოი, ბიზინას ეპარები თუ თხოვდები და მზითვები მიგაქ. ნენა სუ გამოპენტერ და მაივეჭი. რა ვკნა გენაცვალე? თქვენ კი მიდიხართ მშობლიურ მადაგასკარში, მაგრამ მე რამე შველება იმ სიცხეში? მაცივრის და გამაგრილებელი საშუალებების გარეშე ხო სულ გამომიშრება სათუთი კანი? ბიზინას ხელით გამძვალ ტყავს, მზით გამომშრალი კანი ქონდეს, აჯობია? კი, ჯობია. ხოდა დატოვე მახაბაკი და გამასარი წითვარა წამევი და ამჯერად წყვილი ჩლიქი ჭაჭებში კაია ბიჭო თავისუფლებაი ახლა ბიზინა ბიზიასთვის უნდა მეკეთებია ლავიწის მასაჟები და მეკებით ხობ გვერდებს ეკვატორის ბზითიკათ მშვიდობით ჩემო ყელში ამოსულო ქერის უბანო მშვიდობით მტრითა და გამონაბოლქვით სავსე გუჩებო მშვიდობით ჩემო მბრძანებელო უკვე მენატრები მაგრამ იცოდე მიუხედავად იმისა რომ ჩემი პატარა სხეული დააქშორდა ჩემი დიდი გული მუდამ შენთან დარჩება ეგი რავასულ ღნავის უდღეურივით მეორე დღესვე თუ გაგისკდებოდა შენი ბრძანებლის მონატრების ბუშტი რაღაც მეეთრეოდი ვინ დაგაძალა ერთ ვინ დამაძალა და იმ მათრახმა ყოველდილა საღამოს რომ გადამკრავდა საყვარლად სათურ დუნდულებზე ხო და რაი გინდა რეზიგია აწი თავისუფლად იცხოვრებს შენ ჭკუაზე და მაინდამაინც მათრახი თუ გენადრება მაგას არ ჩვენდები ზარებს შენი გულიზა ნუ გამაყრით მარილს იარაზე თორემ გადახტები და ოკეანის ვირთებს მივცემ ჩემს ნორც სიცოცხლეს ოხ გადახტები თუ არა უცფათ არ დაგიფასოს ამაგი იმ შენმა ბზანებელმა გინა ახანა შეუჭამიხარ ზვიგენს და გინა იმ ბიზინას აკვარიუმში აპა ბიჭო არ ამევიდა ყელში მაგის ხუშტურებზე ზიარული მე ახალა ზებრა ვარ თუ პროფკა ერთხელ უთხარი გრიგოლიჩ თავისუფლება მინდა თქვა და რა მითხრარიცი თავისუფლება ლომთა ხვედრიო და არ შემაგდო ბიჭო, მშიერი ლომის გალიაში? გადირია, ჩემი მტერი რა ქენი მერევიო. რა ვქენი ბიჭო და გამევიყენე ეჩემი ქუთაისური ბაზარი და მარიფათი სიმონ. ვიღაცები უხსენე და მოუგვარი ლომს თუ არა ახლა ჩემი ბუნდღაც აღარ იქნებოდა. უიმე, ხო სასტიკი იყო, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ჩემი იყო. საათ კონდა თვალები და ყურები თქვენ გაზულუკებულებო. 4 არსება როგორ გაგებარათ უბნიდან. არი ნერვიულად ბატონო ბიზი. თქვენ თუ გაგებარნენ, საკუთარ სინდის ვერ გაებარებიან. ხდა სინდის კითხეთ. იქ იქნებია. ეს როგორ გამიკეთეს მაგუმადურებმა? უმადურეს ნამდვილად ვერ დავარქნევ. ჩემს საშაურმეში სულ კარგი მადა ქონდათ. მამეთ რატო გიქვირს ბიზოტო? კიდე კარგად გაგიძლეს. მე რო ეგრე მომეხც ეს მამას არ ვაპატიებ ჩემ მამას პიცავარ მამას მადა რებიჯო ამხელა ქველ მოქვეტკაც საასრაბად მომიძებნეთ ოთხივე როგორ მოვძებნოთ ჩვენ კიდო ერთადერთი ის ვიცით რომ საზღვარი გადაგვეთეს რაო საზღვარი გადაგვეთესო ესაა ქვეყანა ესაა საზღვარი ვისაც უნდა გადაგვეთ ვისაც უნდა გადმოკვეთს ო ეხლა გაახსენდა საზღვარი რო გვაქვს ჩემი დედა წეთავა საასრაბო დედამიწა გადააბრუნეთ და ოთხივე მომიძებნეთ
მაშინ მიაგდაველოდები და დედა მიწერო გადაბრუნდება. ისე ვაქერ მოიყვანს. ვა, მართლარა გენიოსი ვარ. ხოხ, გამბრაზებული კვილიზელების მერობის კანდიდატს გაუმარჯოს. გაუმარჯოს გამბრაზებლებს. სად მიდიხართ? პოლიტიკურ წარსულში ხო? შენ სად მიდიხარ თუ გაია? მე ამ მომრჩევლებთან შესახვედრად. ალბათ თქვენს ხო? რა მომრჩევლები ბიჭო? ცხოველები ასასრაბო საბავშვები, მერე ჩამოსაყვანები, მერე დასაბრუნებელები და მერე აქ მოსაყვანებები. ვის ალი ამ მომრჩევლებებისთვის ბიჭო? რამდენი საქმე გქონიათ? ალბათ თქვენიც. რაფრა მომნატრები ხარ? შემომშობლი ურო მიცა. ხედამ რეზიკო რაფერი ლამაზი კუთხი შვილები ვარ ჩვენე. ადი ნებისმიერ ხეზე და ჭამე ბანანი და ლეღვი რამდენი ძგინა. ბანანი ვჭამო რა? მაიმუნი ვარ? ვაიმე, როგორც ხელა გეხვეწებით შემახვიეთ ვიღაცამ ნაყინში. პლიზ. მოითახეთ ბიჭო, მოით. ქერისუბანი და ქერისორ მომი მიხარავს ახანე იმფერი რაც ხები ხდება თურმე. I like to move it, move it. I like to move it, move it. You like to move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. You like to move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. I like to move it, move it. სიდაურელი ხარ ცავ. და мама კაცური აქცენტი გაქვს გიჟო. პირველად ხედავ ეგეთ ენერგიულ ჟირაფს. მე კიდო ვაფშე პირველად ხედავ ქალ ჟირაფს. ვაიმე რა ველურულია. ეს რა დღეშია ჩვენი აფრასიონი? მე მგონი წუთი წუთს დაკარგავს ქართველობას. რანაშა აუგდია რა? ისრიდან ეწება კისერი. ეკი რაი, ავი ჯუაკარ. ზებრების ფეშენვი კი აგონი? გენგენაცვალეთ მაგ მოდნიზოლებს. მოვდივარ თქვენ შემოგევლოთ თქვენი კუწურიე ზახარი. მიძინა მიძინა, რატომ არ წუნებდი ბედნიერი ხარ ჩემთანიო? როცა ნამდვილი ბედნიერება თურმე დედამიწის მეორე კუთხეში მელოდებოდა. რა პრაუცნაურად იქცევ გოგო, მაგ თეძოს არ ამოვარდე მენ ჯიზულებში. გინდა შენს გასწავლო? მიიცა დაღამდეს პატარაი და მერე მასწავლე თუ რა მეიცი მაგნაი. ოე დიჯეი, რაც ხაიმნაირი დოუკარი ქერო ყველა მიძის, ან აჭარუნი დოუკარი, ან ტაში ბიჭო გიორგუნაი დოუკარი, რაც ხას რო უკრავ მანანა დუნცუკუ დუნცუკუ, რა გემიგო დუნცუკუ დუნცუკუი. ესენი კი გულაობენ გენაცვალე და მე რა ვქნა? სად ჩავიცხო ჩემი აბობოქრებული ტემპერამენტი? გოგონი, გოგონი გინცა, მომაწოდე რა ერთი ბოთლი ჩაციებული შამპანიური. ვახ, რა კარგად გაგვიკეთებია ბათუმი. რა ბათუმი ბატონოსოს? ძლივს მომახსიეთ მადაგასკრამდე. თუ მადაგასკრობამდე. თუ მადაგასკარიმდე. ფუი, დაილოცოს გოგიკაცო. მოკლია და იოლია ბრუნვაში კიდო. იფ, აქტი გააკეთებ და კაცი კარგ საშაურმეს. რა საშაურმე ბატონი ჯეჯი? წავიდეთ და დროზე მიბავოთ ჩვენი მეგლეცები. Physically fit, physically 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 fit woman, nice, sweet, fantastic. Big body ocean at the big Titanic woman, and nice, sweet, energetic. Big body ocean at the big Titanic woman. Israi biertebi geumertavtek, eh? Am ges raun, tu bi juakan. Ras mamade kidert ragin. Ragvinda da batonma bizinma gamogvagzavna. Ise kargi adgeri magizebnia tken iqot. ხოხ, რამდენი ხია ბიჭო მოსაჭრელი? ახანა корпуსები კიდო და ეტევა და სიბადმე ვიყო. ხო და ამაზე უკეთეს ადგილას საწახვალ ნარმან. დარჩი და დაატკბი თავისუფლემითი. აბა რა, ოპოზიცია ხანე არ შეგაწუხებს და ნამუსი. მიირთვით სტუმრებო. ეგი ხალი ოჯახის ხაზე იგა? ხოხ, როგორი გემრიელი სოგია?
თავი ბატონი რობინზონ კრუზი მგონია. ხო, ჩემო ნარმან, ახანა ყველა ხაზე ინკარ. რარი ეს ბუსუსები ენიჩიკა. ეს ქოქოსი სრძეა. ვერე მეგერია, რემდისი წველებად კენი ქოქოსი. რა ორა თქვა? ნუ მიაქცევ ყურადღებას ჩემო დაია. ეგი კიდო ბევრ სიტყვის ამნაირს. ჯერ სახ. უკაცრავად ქალბატონო დევუშკა. ეს თქვენი ქოქოსი სპირტიანს არაფერს იწველება? აბიჯო თქვენ მეინდომე და სპირტიანი კი არა ახანა იმფერი სამოთხია თქვენ რომ დაგიდგათ 2012-ში. თავი, ვავა ბატონი ბიძინი. ახლა მართლა ვავა ჩემი თავი. გესმენ ჩემ ბრძანებელო. დიახ, ვიპავე თაბერადი ულადოხივე. რა თქმა უნდა, შემიყარით კიდე, მაგრამ მაგრამ მე ჩვენ შეგვიპყრეს ადგილობრივებმა ტომებმა და არ გონია აქედან გამოგვიშვან. დიახ, ბატონო ბიძინ, ტელეგრამის საშილად გვაწამებდნენ. თქვენ არ ინერვიულობთ? ჩვენ როგორმე ავიტანთა მტყვეობას? აუ, ეს რა მითხარი დათიკონა? ესე იგი ტყვეობაში ხართ კაცო? კარგი, კარგი, იქნება რაღაცა მოგიხერხოთ. მე თქვენ გაჩვენებ ტყვეობას. ბიჭებო, დაახურე ჭიშკარი. რა ბედი მაქვს კაცო? ეს მადაგასკარის რა კაპიკებში ჩამივარდა?